საქართველოს პირველი საერთაშორისო საზღვაო ფორუმის ოფიციალური ნაწილი დასრულდა. ფორუმის მონაწილეები დღეს ბათუმის სახელმწიფო ნავიგაციის უნივერსიტეტში იმყოფებოდნენ. სტუმრები სასწავლის სამუშაო გარემოს და სასწავლო პროცესს გაეცნენ. დღეს ფორუმის მონაწილეებმა და საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციის გენერალურმა მდივანმა რეგატას გამარჯვებულები გამოავლინეს. იაქვნენ იახტების შეჯიბრი ბათუმის აკვატორიაში 11-დან 14 სექტემბრის ჩათვლით გაიმართა. მაშინ თბილისის, ფოთის და ბათუმის წარმომადგენლები ასპარეზობდნენ. შეჯიბრი პირველი საერთაშორისო საზღვაო ფორუმის ფარგლებში ჩატარდა. საკმაოდ წარმატებული იყო ფორუმი, ძალიან საკმაოდ აი საინტერესო დამსწრე საზოგადოება იმყოფებოდა, მათ შორის განსაკუთრებით მინდა აღნიშნო, რომ საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციის გენერალური მდივნის ვიზიტმა ამ ფორუმს სულ სხვანაირი ელფერი შეძინა, გაფორმდა რამოდენიმე მემორანდუმი და ხელშეკრულება სხვადასხვა საზღვაო ქვეყნებთან და დაისახა სამომავლო განვითარების გეგმები. რეგატა ძალიან წარმატებულად ჩატარდა, იყო საკმაოდ საინტერესო შეჯიბრებები. მე ძალიან მოხარულია, რომ ამ ტრადიციის აღდგენა ჩვენ დავიწყეთ ფაქტიურად ეხლა. არის საკმაოდ დიდი ინტერესი ჩვენი იახტსმენებისგან. ყველა რეგატაში მონაწილეობ ჩვენ ჩემოკარგო და რა ვიცი, ძალიან გახარებულები ვარ, ძალიან მოხარული ვარ. არ ველოდი გამარჯვებას, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი კაპიტნები იყვნენ, ჩემზე უფრო ძლიერი, მაგრამ ესე გამოვიდა, რომ გავემართა. საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციის გენერალური მდივნის არის ძალიან აქტუალური და ესე რომ ვთქვათ, იშვიათი. ეს ამბავი. გავაცანებთ მხოლოდ და მხოლოდ ზედაპირულად ჩვენი ტრენაჟორული ცენტრის შესაძლებლობები, ნუ გარკვეული აუდიტორიებში და ჩვენი უნივერსიტეტის ისტორია.